გამარჯობა. BTV სტუდიო დღეს ორ ჟურნალისტურ გამოძიებას შემოგთავაზებ. თქვენ ახავთ თუ როგორ გადააბარა პრეზიდენტმა სააკაშვილმა დედაქალაქით წყლის მომარაგება რუსულ სახელმწიფო კომპანია რაოეს. მიუხედავად ხელისუფლების არაერთგზის მტკიცებისა, რომ წყალზე ტარიფი არ მოიმატებდა, რაოესმა თბილისელებს წყლის გადასახადი მაინც გაუძვირა. თუმცა ხელისუფლებას ეს არ ანაღლებს. ასევე მოგითხრობთ საწვავის ბიზნესზე. როგორ ძარცვავენ მოქალაქეებს ხელისუფლებასთან დაახლოებული პირები, რომლებიც ამ ბიზნესს აკონტროლებენ და წელიწადში ასეულ მილიონობით ლარზემეს უკანონო ჩოულობენ. ნახოთ ზურაბ მოდებაძის ჟურნალისტური გამოძიება. თელასის შემდეგ პრეზიდენტმა სააკაშვილმა თბილისის წყალიც რუსულ კომპანიას მიღიდა. თბილისის წყალს რაოესთან და Silk Road ჯგუფთან დაკავშირებული ოფშორული კომპანიები დაეპატრონენ. რუსული ოფშორული კომპანია Sirius Private Equity Fund-ი თბილისის წყლის 85%-ს ფლობს. შესაბამისად, ჩვენი მოქალაქეების გადახდილი ელექტროენერგიისა და წყლის გადასახადებით რუსული კომპანიები მდიდრდებიან. 2007 წლის 24 ნოემბერს, გადადგომამდე ერთი დღით ადრე, პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა თბილისის წყალი, რომელიც დედაქალაქის მოსახლეობას სასმელი წყლით ამარაგებს, ოფშორულ კომპანიას მიღიდა. პრეზიდენტისთვის სასურველი მყიდველი ქალაქის ვიცემერმა მამუკა ახლედიანმა გამარჯვებულად გამოაცხადა. გამარჯვებულ კომპანია დაასახელდა Multiplex Solution-ი, რომელმაც აღნიშნულ ობიექტზე განახორციელებს 350 მილიონი დოლარის ღირებულების ინვესტიციას, ზადა გადაიხადოს 85 მილიონი ამერიკული დოლარი და აგრეთვე უზრუნველყოს ის პირობები, რომელიც ჩვენთვის იყო პრიორიტეტული. ქალაქ თბილისის წყალმომარაგება 24 საათის განმავლობაში, ეს არის წყლის მაღალი ხარისხის შენარჩუნება და ეს არის რა თქმა უნდა ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი და პრიორიტეტული წყლის დაბალი ტარიფის შენარჩუნება. Multiplex Solution-ი ტენდერში მონაწილეობის მისაღებად შექმნილი სრულიად უცნობი კომპანია გახლდათ. ასევე უცნობი იყო კომპანიის მეპატრონეთა ვინაობაც. თუმცა ტენდერში ძალიან ცნობილ ფრანგულ ვეოლიას, ესპანურ აქვალიას და ბრიტანულ კასკალს აჯობა. აქვალიას მიერ შეთავაზებული 107 მილიონ 685 ათას 710 დოლარის ნაცვლად ხელისუფლებამ თბილისის წყალი და სხვა მნიშვნელოვანი ობიექტები 70 მილიონ დოლარად ოფშორში რეგისტრირებულ Multiplex Solutions მიყიდა. მწვანე ალტერნატივას აღმასრულებელი დირექტორი ნინო გუჯარაიძე, რომელიც ამ პროცესს თვალს ადევნებდა, ამბობს: თავარი განსხვავება იყო ის, რომ ამ ათ კომპანიას შორის იყო ერთადერთი Multiplex Solution, რომელსაც არავითარი გამოცდილება არ ჰქონდა, იყო ახლად დაფუძნებული კომპანია. საწესდებო კაპიტალი ჰქონდა მინიმალური იმისთვის, რომ დარეგისტრირებულიყო შვეიცარიის საჯარო რეესტრში. თბილისის მერიის მაღალჩინოსნები აცხადებდნენ, რომ თავად არ იცნობდნენ, ვინ იყო ხელმძღვანელი და მაშინ რაღაც დაპირებები კეთდებოდა, რომ აი დღეს, აი ხვალ გამოვაცხადებთ, ვინ არის ჩვენი ხელმძღვანელი. ბოლომდე უცნობი დარჩა ფაქტიურად. ეკონომიკის სამინისტრომ და თბილისის მერიამ ხელშეკრულება გამარჯვებულად გამოცხადებული Multiplex Solution-ის ნაცვლად Multiplex Energy Limited-ს გაუფორმა. მაშინ Multiplex Solution-ის დირექტორი ანდრია ბასილაია გახლდათ, რომელიც იმავე დროს ოფიციალურ დოკუმენტებში Multiplex Energy Limited-ის წარმომადგენლადაც ფიქსირდება. მე როცა ვიყავი Multiplex Solution-ის დირექტორი ვიყავი, მე როცა იგი იღებდა მონაწილეობას აუქციონში, ის როცა Solution-მა მოიგო ეს აუქციონი, შემდგომ ძალიან მოკლე პერიოდში მე დამოვედი კომპანიიდან, როცა საქმე მივიდა ხელშეკრულების დადებამდე, მე აღარ ვიყავი დირექტორი და შესაბამისად ვერაფერს ვერ იგეთქვი ამ პერიოდზე და არ ვიცი. ჩვენ წარმოვადგენდით მის უფლებებს, ანუ ვეძებდით Multiplex Energy-ისთვის საინვესტიციო პროექტებს საქართველოში. ხელშეკრულებაში მნიშვნელოვანი დარღვევები აღმოჩნდა. თბილისის წყალი, რომელიც პრეზიდენტის ბრძანებულებით 85 მილიონ დოლარად უნდა გაყიდულიყო, 70.4 მილიონ დოლარად გაიყიდა. ინვესტიციის რაოდენობა 350 მილიონი დოლარიდან 220 მილიონ დოლარამდე შემცირდა. კოალიცია ქართული ოცნების წარმომადგენელი თინა ხიდაშელი მიიჩნევს, რომ კომპანიამ ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებები არ შეასრულა. ხელშეკრულების წალსახად ეწერა ვადები, როდის უნდა დასრულებულიყო გრაფიკი მთელ თბილისში, დარღვეულია. წალსახად წერია, როდემდე არ შეიძლება ტარიფის მომატება, დარღვეულია. პრეზიდენტის ბრძანებულებაა, რომელიც ამბობს, რომ ერთადერთი შემთხვევა, როდესაც შეიძლება ამ გრაფიკის დარღვევით ტარიფმა მოიმატოს, ეს არის ელექტროენერგიის გაძვირება, არ გაძვირებული ელექტროენერგია, მაგრამ
تعرفم مهمتا دارغولي اسبيرو بس خل شكله بس شوي تدرزت عليا إنفستيشن ومنتصنا عن خورتيل دس تا راتي بس داريستيشن عن خورتيل دس دارغولي أن أرويتسيت إنفستيشن تخوار ودسات أرغوكس إمفورماتيا أرغوستويان أرغوب نبيان سينام دلشي رادارو كركا كتتا تبليسيس تقلما والدبوليبا ورشي أسرولا კომპანიამ წყლის გრაფიკის პრობლემა ვერ მოაგვარა, რის გამოც ენერგოომბუდსმენი დავით ებრალიძე აცხადებს, რომ მოსახლეობას წყლის გადასახადი არ უნდა გაძვირებოდა. სხვადასხვა პერიოდში სხვადასხვა ტარიფი უნდა ყოფილიყო, თანთანობით დაიღო, ამ პერიოდისათვის იმ შეთანხმებით იყო გათვალისწინებული 2.95 ლარი. გაუმრიცხვლიანი აბონენტისათვის, ხოლო გამრიცხვლიანი აბონენტისათვის 25 თეთრი 1 კუბომეტრს შეიცვალა, არის 3.15 ლარი გამრიცხვლიანებისათვის, ხოლო გამრიცხვლიანებისათვის 26.6 თეთრი არის 1 კუბომეტრს. თბილისის წყლის, იგივე Georgian Water and Power-ის მფლობელმა Multiplex Energy Limited-მა სახელი შეიცვალა და Georgian Global Utilities გახდა. თბილისის წყლის ამჟამინდელი მფლობელები არიან Multiplex Holding Group Limited-ი 15%-ით და Sirius Private Equity Fund-ი 85%-ით. კომპანიის დირექტორი გახლდათ იური ლესი, რომელიც მანამდე RAO ES-ის კუთვნილ მოლდოვის გრეს ხელმძღვანელობდა. ექსპერტ გიორგი ბესტავაშვილისთვის თბილისის წყლის რუსებზე მიყიდვა ეჭვს არიწევს. რუსული ბიზნესის კვალი ჩანს ამ ოპერაციაში ერთმნიშვნელოვნად, რადგან თბილისის წყლის ამჟამინდელი მფლობელის Georgian Global Utilities 85%-ის აქციებს ფლობს Sirius Private Equity Fund-ი. Sirius Private Equity Fund-ი კი ერთმნიშვნელოვნად რუსული წარმოშობის კომპანიაა. თუმცა ის ფაქტი მეტყოლებს ამაზე, რომ ამ კომპანიას დიდი ხნის განმავლობაში ხელმძღვანელობდა იური ლესი, რომელიც აქამდე 97 წელს იყო მოლდოვის გრესის ხელმძღვანელი. მოლდოვის გრესი კი 100%-ით არის დაფუძნებული ინტერ-რაოს მიერ, რომელიც თავის მხრივ რაოეს რასიას შულობილი კომპანია გახლავთ. გარდა ამისა, Sirius Private Equity Fund-ის წარმომადგენელია მიხეილ ტუზოვი, ინტერ-რაო ES-ის ერთ-ერთი მაღალჩინოსანი, რომელიც რაო ES-ის ხელმძღვანელის ანდრეი რაპაპორტის მეგობარია. რაპაპორტის პირად საიტზე მიხეილ ტუზოვი მისი ოჯახის წევრად არის მოხსენიებული. ამ Georgian Water and Power-თან ურთიერთობაში მის დამფუძნებელ კომპანიას წარმოადგენდა ბატონი ტუზოვი, მიხეილ ტუზოვი, რომელიც არის ინტერ-რაოს ერთ-ერთი მაღალჩინოსანი და ინტერ-რაოს ხელმძღვანელის რაპაპორტის უახლოეს ნათესავი და მეგობარი, რაც დასტურდება იმითიც, რომ ბატონ რაპაპორტს თავის პირად საიტზე ბატონი ტუზოვი მოხსენიებული ყავს როგორც უახლოესი ადამიანი და ოჯახის წევრი. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის იურისტს სულხან სალაძეს უცნაურად ეჩვენება ის ფაქტი, რომ ხელისუფლებამ ასეულ მილიონობით ქონება ოფშორულ კომპანიას მიიღო. საინტერესო კომპონენტი აქ ის არის, რომ კომპანია, რომლის ბოლო აუდიტორული დასკვნის მიხედვით სათესტებო კაპიტალი 210 მილიონ დოლარს აღემატებოდა, თბილისის მთავრობამ 70 მილიონ დოლარზე 11 თანხაში გაასხვისა ოფშორში რეგისტრირებულ კომპანიაზე. გადასცეს პლიანად და ბოლომდე რაოეს მართვაში ეს თბილისის წყალი. რა თქმა უნდა, ცალსახადა ერთმნიშვნელოვნად სახელისუფლებო ინტერესი არის აქ, მათ შორის კორუფციული ინტერესი. ის რაც ჩანს, ან თანამშრომლები ხო, თანამშრომელთა გვარები, მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებზე პასუხისგებელი პირები, აქ ჩანს მხოლოდ სილქრო ჯგუფი და ჩანს რუსული კომპანიის ინტერაოს და გაზპრომის ყოფილი თანამშრომლები თუ შილობილი კომპანიების მეწილეები, ანუ სხვა ფიზიკურად არავინ არ ჩანს. ამიტომ ესე ვთქვათ, გონია რომ ეს არის საფუძვლიანი ეჭვის საბაბი, ვიფიქროთ რომ ფლობელები შესაბამისად ამ კომპანიებს უკავშირდება. ამჟამად მიხეილ ტუზოვი და გოჩა მეგრელიძე თბილისის წყლის მფლობელი კომპანია Georgian Global Utilities დირექტორები არიან. გოჩა მეგრელიძე Silk Road საფინანსო ჯგუფის სამეთვალყურეო საბჭოს წევრიცაა. Silk Road საფინანსო ჯგუფის სამეთვალყურეო საბჭოს კიდევ ერთი წევრია ლევან კაჭარავა, რომელიც თბილისის წყლის გასხვისების ტენდერში გამარჯვებული კომპანიის Multiplex Solutions-ის წარმომადგენლობის მენეჯერი იყო.
სამწუხაროდ წილების რეალური მოძრაობა არ ჩანს, მაგრამ ფაქტია, რომ მუდმივად დირექტორებში ფიგურირებენ რუსეთის მოქალაქეები პლუს საქართველოს მოქალაქეები. Georgian Water and Power წერილი გაუგზავნეთ და ვთხოვეთ მათი მფლობელი კომპანიის შესახებ მოეწოდებინა ინფორმაცია. რაზეც ამ კომპანიის საზოგადოებასთან ურთიერთობისა და მარკეტინგის დეპარტამენტმა გვიპასუხა. ეს საკითხები სცილდება ჩვენი კომპეტენციის სფეროს. თუმცა შეგვიძლია გითხრათ, რომ Georgian Water and Power საქართველოში მოქმედი კომპანიაა, რომელსაც მთლიანად გაცნობიერებული აქვს პასუხისგებლობა თბილისელების მიმართ და თავისი საქმიანობით ის უდავოდ ქვეყნისთვის საჭირო საქმეს ემსახურება. ძალიან უცნაურია, როდესაც საქართველოს ხელისუფლება გამუდმებით საუბრობს იმაზე, რომ თავარი საფრთხე ჩვენთვის მოდის რუსეთიდან და რეალურად მოდის, რა თქმა უნდა, რუსეთიდან საფრთხე ოკუპირებული არის ჩვენი ტერიტორიების დიდი ნაწილი რუსების მიერ, მაგრამ ამ ფონზე სტრატეგიული ობიექტების რუსული კომპანიების გადაცემა როგორც მინიმუმ უცნაურია, თუ დანაშაულებრივი არა. ჩვენი მეორე ჟურნალისტური გამოძიება საწვავის ბიზნეს ეხება. ბიზნეს, რომელსაც ხელისუფლების კარის ბიზნესმენები აკონტროლებენ. გადაცემაში გიჩვენებთ, რომ თითოეული მომხმარებელი თითო ლიტრ საწვავზე 40 თეთრით მეტს იხდის, საიდანაც ხელისუფლებასთან დაახლოებული პირები წელიწადში 300 მილიონ ლარზე მეტს უკანონოდ შოულობენ. ნახოთ ფილმი, რომელიც ჟურნალისტმა უჩა მომლაძე მოამზადა. ვარდების რევოლუციამდე საქართველოს საწვავის ბაზარზე 167 კომპანია ოპერირებდა, რომელთაგან საქმიანობას დღეს მხოლოდ 5 კომპანია აგრძელებს. ექსპერტი ბექა კემულარია, რომელიც საქართველოს საწვავის ბაზარს სწავლობს, ამბობს, რომ საქართველოს საწვავის ბაზარზე ხელისუფლებასთან დაახლოებული პირების კომპანიები შემორჩნენ. დღეს საქართველოს საწვავის ბაზრის მონოპოლიზების შედეგად ოპერირებს 5 კომპანია. ესენია: რუმინული კომპანია რომპეტროლი, აზერბაიჯანული კომპანია სოკარი, რუსული კომპანია ლუკოილი, რომელსაც უნიგრუპის მეშვეობით ფაქტიურად მართავს დავით კეზერაშვილი, აგრეთვე დავით კეზერაშვილს ეკუთვნის სამპეტროლიუმ ჯორჯია, იგივე გალფი. მეხუთე კომპანია ვისოლი, რომელიც ეკუთვნის გიორგი რამიშვილს და ძმებ ხაკაძეებს. საქართველოს საწვავის ბაზარს თავდაცვის ყოფილი მინისტრი დავით კეზერაშვილი აკონტროლებს. კომპანია ლუკოილს მართავს მისი უნიგრუპი, სადაც 50%-იანი წილის მფლობელია. ხოლო დანარჩენ 50%-ს მისი მეგობარი გიორგი პირველი ფლობს. იგი უნიგრუპის დირექტორია, ხოლო ლუკოილის დირექტორის ზაზა ქათამაძის ვაჟი უნიგრუპის გაყიდვების მენეჯერია. ექსპერტის გიორგი ბესტავაშვილის თქმით, კეზერაშვილს ეკუთვნის სანპეტროლიუმ ჯორჯია, იგივე გალფი, რომელიც ქართულ ბაზარზე 2011 წლის დასაწყისიდან გამოჩნდა. რაც შეეხება ქართულ საწვავის ბაზარზე მონოპოლიას, ძალიან თვალსაჩინო არის გალფის მაგალითი. გალფმა შთანთქა ესეთი კომპანიები, როგორიც იყო მაგნატი, სენტა, ეკო ჯორჯია და ამაზე ძალიან თვალსაჩინოდ მეტყოლებს გალფის საწვავის ტალონები, სადაც პირდაპირ არის მითითებული, რომ მათი გამოყენება შესაძლებელია გალფის, სენტას, ეკო ჯორჯიას და ყოფილი მაგნატის ავტოგასამართ სადგურებზე. მაგნატის ფლობელი ბატონი ლეონიძე დაკავებულია, სენტას ფლობელი ბატონი მუჯირი ასევე დაკავებულია, ხოლო ეკო ჯორჯიას ფლობელები მხოლოდ იმიტომ გადაურჩნენ დაკავებას, რომ ისინი საბერძნეთის მოქალაქეები იყვნენ და ამ შემთხვევაში მათთვის ავტოგასამართ სადგურების ჩამორთვევით შემოიფარგლნენ. კომპანია მაგნატის მფლობელი ჯემალ ლეონიძე 2009 წლიდან მიწის უკანონოდ შესყიდვის ბრალდებით დააპატიმრეს. მისი ადვოკატის ზურაბ თოდუას თქმით, ლეონიძეს ჯერ საწვავის გაყიდვა აუკრძალეს, რის გამოც მისი კუთვნილი ბენზინგასამართი სადგურები უმოქმედო გახდა და შესაბამისად საბაზრო ღირებულებაც მკვეთრად შემცირდა. მან ვერ შემოიტანა პროდუქცია, სოკარი და ლუკოილი არაძლევდნენ პროდუქციას, რათა თავისი აგესებისთვის მიეწოდებინა და ამის შემდეგ ავტოგასამართლი სადგურის ღირებულება ბუნებრივად დაეცა, რადგინდა ეს ჯიხური თუ იქ ვერ გაყიდეს საქონელი. აქედან გამომდინარე, ეს ხელოვნურად იყო ყველაფერი მიმართული იმისათვის, რომ მაგნატი 2006-ში დარჩენილიყო პროდუქციის გარეშე, რათა მისი აქციები და მისი ქონების ღირებულება დავარდნილიყო, რაც შეიძლება მინიმუმამდე და შემდეგ მისაღებ ფასად ეყიდა დაინტერესებულ პირს. ეს მხოლოდ პირდაპირ აცხადებს, შესაძლებელი არის ხელისუფლებაში ძალიან მაგრად დაახლოებული ადამიანების მიერ სხვაგვარად ამის გაკეთება შეუძლებელია ჩვეულებრივი საბაზრო ეკონომიკის პრინციპებიდან გამომდინარე. გაკოტრების პირას მისული მაგნატის ქონება, 50-მდე ავტოგასამართი სადგური და ავტობაზები კი კეზერაშვილის საკუთრება გახდა.
Ნავთო პროდუქტების იმპორტიორთა კავშირის თავმჯდომარე ვანო მთრალაშვილი ამბობს, რომ მისთვის უცნობია, თუ რატომ გაკოტრდა კომპანია მაგნატი. ამ კომპანიას თვითონ ჯემალ ლეონიძეს, მე როგორც ვიცი, თვითონ ნავთობის და აი ამ პროდუქტებთან დაკავშირებით არ აქვს ეს სისხლის სამართლის საქმე. ყოველ შემთხვევაში მას ჰქონდა კომპანია, რომელიც შემდგომ გაკოტრდა, რომელიც ესე ვთქვათ, და შემდგომ მოხდა ამ კომპანიის გაკოტრებული კომპანიის გადაღება. კეზერაშვილის საკუთრება გახდა ბერძნული კომპანია ეკოჯორჯიაც. ამ კომპანიის დირექტორად დავით კეზერაშვილის მეგობარი და უშიშროების საბჭოს მდივნის გიგა ბოკერიას ახლონათესავი კახაბერ ნინუა დაინიშნა. ეკოჯორჯიას კუთვნილი ავტოგასამართი სადგურები კი იჯარით კომპანია გალფს გადაეცა. ეს ორი ავტოგასამართი სადგური სხვადასხვა კომპანიას ეკუთვნის. საწვავით სხვადასხვა ქვეყნებიდან შემოაქვთ, მაგრამ საწვავზე ერთი და იგივე ფასი აქვთ. ავტოგასამართი სადგურების ფასების სტენდებზე თვალის მარტივად შეულებად საკმარისია. ფასები კომპანიებს შორის ურთიერთშეთანხმებულია. რა უნდა გერდეს 1 ლიტრი რეგულარის ტიპის бенზინი, ამის გამოსათვლელად 1 ტონა რეგულარის ფას უნდა დავუმატოთ აქციზის გადასახადი, ფასნამატი, შემდეგ ამ ყველაფრის ჯამის DGG და მივიღებთ რომ 1 ლიტრი რეგულარის ტიპის бенზინი უნდა ღირდეს ლარი და 64. ღირს 2 ლარი და 5 თეთრი. ანუ ყოველი ლიტრი бенზინიდან ზემოგების სახით მეაქვს 41 თეთრი. ჯამში საქართველოს მოსახლეობა მოიხმარს 60 მილიონ ლიტრ საწვავს ყოველთვიურად. ანუ გამოდის რომ ყოველ თვეში ზემოგების სახით კომპანიას მეაქვს დაახლოებით 25 მილიონი ლარი. მოცემულ ცხრილში ნაჩვენებია თუ რა ღირს საწვავი ევროპის 27 ქვეყანაში. საქართველოსთან შედარებით ამ ქვეყნებში бенზინის ფასი მაღალი გადასახადების გამოა ძვირი. გერმანიაში პრემიუმ ტიპის бенზინი დაახლოებით 3 ლარი და 32 თეთრი ღირს და ფასნამატი მხოლოდ 10%, 32 თეთრის შესაბამისი ევროა. საქართველოში იგივე სტანდარტის бенზინი 2 ლარი და 20 თეთრი ღირს, მაგრამ ფასნამატი 23%, 63 თეთრია. ექსპერტ გიორგი ბესტავაშვილის მტკიცებით, გარდა ხელოვნური ფასებისა, ხელისუფლების წარმომადგენლები საწვავს იმაზე ძვირად ყიდულობენ, ვიდრე ეს бенზინ გასამართ სადგურებზე ღირს. და ამით სახელმწიფო ბიუჯეტს მილიონობით აზარალებენ. მე დავინტერესდით მსგავსი შემთხვევებით და გამიჭირდება რა თქმა უნდა სამართლებრივი კვალიფიკაცია მივცე ამას, მაგრამ ჩემის აზრით ერთმნიშვნელოვნად აქ არის ეგრეთ წოდებული ადკატების თემა. Да нафто компаниები და სახელმწიფო სტრუქტურები წინასწარ შეთანხმებით კორუფციული სქემებით სახელმწიფო ბიუჯეტიდან ახდენენ თანხების მითვისებას. 2011 წლის 2 მაისს პარლამენტის ტყიბულის მაჟორიტარი დეპუტატის პავლე კუბლაშვილის ბიურომ ლუკოილისგან 3900 ლიტრი პრემიუმ ავანგარდის მარკის бенზინი 2 ლარად და 30 თეთრად შეიძინა. მაშინ როცა ლუკოილის ოფიციალურ ვებგვერდზე აღნიშნულია, რომ მათ ავტოგასამართ სადგურებზე ეს бенზინი 5 თეთრით ნაკლები, 2 ლარი და 25 თეთრი ღირდა. ყველა შეხედვა, რომელიც განხორციელდა ჩემი ბიუროს მიერ, ისინი ეს საწვავთან დაკავშირებული სხვა საკითხებთან, არის კანონმდებლობისთან სრულ შესაბამისობაში. ყველა ის ხარჯი, რაც უკავშირდება ბიუროს საქმიანობას, სწორედ ამ მიზნით ხმარდება. შესაბამისად მე არ ვფიქრობ, რომ რაიმე დარღვევასთან შეიძლება ჰქონდეს საქმე. პარლამენტის იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარე ვერანაირ უხერხულობას ვერ ხედავს იმაში, რომ მისმა ბიურომ საწვავი საბაზრო ფასზე ძვირად შეიძინა და ბიუჯეტი აზარალა. მაქსიმალურად გამჭვირვალე ყველა იმ ფარშთან მიმართებაში, რაც დეპუტატის საქმიანობას, მაჟორიტარი ბიუროს საქმიანობას უკავშირდება და დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ თქვენ რო ინტერესდებით. ნაციონალური მოძრაობის სამტრედიის მაჟორიტარი დეპუტატი ავთანდილ სტურუა ადასტურებს, რომ 3-დან 5 თეთრამდე ფასდაკლებაც ეკუთვნოდა და საწვავსაც ფასდაკლებით ყიდულობდა. რეალურად კი 3400 ლიტრი დიზელი, რომელიც ავტოგასამართ სადგურზე 2 ლარი და 25 თეთრი ღირდა, 10 თეთრი ძვირად, 2 ლარად და 35 თეთრად შეიძინა. ეს ჩაულებრივად ტენდერის სახით იყო გამოცხადებული ყველაზე დაბალი ფასები ჩვენ გვთავაზა და თან მითითებულია რომ ხდება კორექტირება ამის. კორექტირება მითითებულია, ესენი ძახენ აგაერეს, ესე იგი რაც აქვთ ზოგასამართ სადგურზე, იმაზე 3-5 თეთრით ნაკლებით. ყველა შესყიდვის დროს ხდება გაანგარიშება. ხელშეკრულებაში არის სპეციალურად გაანგარიშების ფურცელი, რომელზეც ხელს ვაწერ მე როგორც ბიუროს ხელმძღვანელი და დეპუტატი და თავისთავად ხელს აწერს თვითონ ხელმძღვანელობა და წარმომადგენლობა. ამიტომ ყველა შესყიდული საწვავი
სამიდან ხუთ ეტრამდე ფასდაკლებით მოდიოდა იმ დღევანდელი ფასთან მიმართებით. მე მიმაჩნია, რომ ყველაფერი არის იდეალური. კასპის მუნიციპალიტეტმა ვისოლისგან 92928 ლარის ბენზინი 1 ლიტრი 2 ლარად და 20 თეთრად შეიძინა. ამავე დღეს საცალო ქსელში იგივე ტიპის ბენზინი 2 ლარი და 10 თეთრი ღირდა. ბიუჯეტისთვის მიყენებულმა ზარალმა 4224 ლარი შეადგინა. კასპის საკრებულოს თავმჯდომარემ დავით მესროფაშვილმა ინტერვიუ არ მოგცა. ამაზე ვილაპარაკოთ, იმას დავანებო თავი. ამაზე ვილაპარაკოთ, რატოა 2.20 როცა აგღიდა 2.10. მაშინ რატოა, რატო დაიწყო? იქნება იტყუება ის 2.10. დაიწყო 2.10 და მაშინ. კი. მანახე ამ ტიპის ყველანაირი საბუთები არსებობს. 2.10 როგიდა საბუთი რამდენი? კი. რამდენი 2.10 ღირდა? ოიცახი 2.10 ღირდა. კი, 2.10 ღირდა. ვიღაცის გულისთვის ვიღაცა ვიღაცა 2.10 არისო. ფარულ ჩანაწერში კარგად ჩანს მესროფაშვილის დაჟინებული მოთხოვნა დაგვემტკიცებინა, რომ ბენზინი 2 ლარი და 10 თეთრი ღირდა. ბიუჯეტისთვის მიყენებული ზარალი კიდევ უფრო იზრდება, თუ გავითვალისწინებთ, რომ დიდი რაოდენობით საწვავის შეძენის შემთხვევაში მყიდველს 1-დან 5 თეთრამდე ფასდაკლებასაც უკეთებენ. რასაც ჩვენთან საუბრისას ვისოლის მარკეტინგის მენეჯერი თორნიკე გურული წადასტურებს. ჩვენ კორპორაციებისთვის ვაკეთებთ ხოლმე 1 თეთრიდან 5 თეთრამდე დაახლოებით. აი ამ შუალედში ხოლმე ფასდაკლებებს, მაგრამ თუ ცირა მოხმარება აქვთ ხოლმე მოხმარებებს, ასეთ შემთხვევაში ქსელის ფასად ვკეთებთ ხოლმე საწოს. კასპის მუნიციპალიტეტს ასეთი ოდენობით საწოვის შეძენისას დამატებით 5 თეთრიანი ფასდაკლება ეკუთვნოდა. რაც ბიუჯეტისათვის მიყენებულ ზარალს კიდევ 2000 ლარით გაზრდის. კასპის საკრებულოს წევრის ხათუნა თათანაშვილის თქმით, საკრებულომ კასპის მუნიციპალიტეტს წელიწადში 17000 ლიტრი საწვავის ლიმიტი დაუწესა. ამ ხელშეკრულების თანახმად კი მუნიციპალიტეტს 25000 ლიტრით მეტი 42000 ლიტრი აქვს შეძენილი. ეს ხელშეკრულება, როგორც მე საკრებულოს წევრს, ნამდვილად ჩემთვის ცნობილი არ არის. ჩემთვის ცნობილია მხოლოდ ის, რომ ყოველთვიურად საკრებულომ 2011 წელს გამოუყო მუნიციპალიტეტის საკრებულოს 700 ლიტრა ბენზინი და გამგეობა 700 ლიტრა ბენზინი. საერთო ჯამში ეს წლიურად შეადგენს დაახლოებით 17 ტონა ბენზინს. მაგრამ აქ აი ამ ხელშეკრულებაში, რომელიც ჩემ ხელთ არის, მითითებულია 42000 ტონა ბენზინი, რომელიც 42 ტონა ბენზინი. სახელმწიფო უწყებები ბიუჯეტის თანხებს უყაირათოდ ხარჯავენ. თუმცა სამართალდამცავი ორგანოები მსგავს ფაქტებს უყურადღებოდ ტოვებენ. არასამთავრობო ორგანიზაციის გამომძიებელ ჟურნალისტთა ასოციაციის წევრი არჩილ წაკაძე მსგავს ფაქტებს ასახელებს. როგორც ეროვნულმა სააგენტომ შეიძინა 114500 ლარი საწვავი ევროდიზელი, რომლის ფასი დაფიქსირდა 2.35 ლარი. ამ დროს როცა საცალო ქსელში იყო 2.25. იქ თუ გავითვალისწინებთ, დისკაუნტი ჰქონდა გარკვეული 3-5 თეთრი დაახლოებით ლიტრზე, გამოდის რომ სახელმწიფო მიზარალა პირდაპირ 13-15 თეთრი დაახლოებით 1 ლიტრი. 2012 წლის 22 მაისს ლუკოილისგან საწვავი შეიძინეს თავდაცვის, შინაგან საქმეთა და იუსტიციის სამინისტროებმა. თავდაცვის სამინისტრომ პრემიუმის ტიპის ბენზინში 10 თეთრი ძვირი გადაიხადა, ვიდრე შინაგან საქმეთა და იუსტიციის სამინისტროებმა. მხარეებმა დოკუმენტი გააყალბეს. პლაცი, ანუ ნავთობის საერთაშორისო ფასი, დიზელზე 65 დოლარით, ხოლო ბენზინზე 49 დოლარით მეტი დააფიქსირეს, რის გამოც ბიუჯეტმა 200000 ლარი იზარალა. ექსპერტი ეკონომიკის საკითხებში დავით გაბრიჭიძე ამბობს, რომ გამორიცხულია ერთსა და იმავე დღეს საწვავის საერთაშორისო დადგენილი ორი ფასი არსებობდეს. ამ შემთხვევაში ორ ორგანიზაციაში, შინაგან საქმეთა სამინისტროში მიტანილია სხვა პლაცი, საერთაშორისო ფასის დოკუმენტი, თავდაცვის სამინისტროში მიტანილია სხვა პლაცი, საერთაშორისო სხვა ფასი. ამიტომაც მივიღეთ განსხვავებული ფასები. ორი აბსოლუტურად განსხვავებული დოკუმენტი ერთი და იგივე დღეს. ამ დროს საერთაშორისო პლაცი ერთი და იგივე დღეს არ შეიძლება სხვადასხვა იყოს. ლუკოილის წარმომადგენელ შავლეგ მიშველაძის აზრით, ხელშეკრულება კანონის სრული დაცვითაა გაფორმებული. 22 მაისს ხელშეკრულების დადებამდე თავდაცვის სამინისტროს შესაბამის სამსახურს უნდა გადაემოწმებინა თუ არა ღირებულება
თქვენ სეჯორთან დაკავშირებით ვერაფერს ვერ მოგახსენებთ, იმიტომ რომ მე არც უფლება მოსილება აქვს მაგისი და არც ზოგადად რაღაც სხვა განწყობა რომ ამ ტიპის კომენტარი გავაკეთო. ერთი რაც ხაზგასმით შემილია გითხრათ, ყველაფერი არის შესყიდვების წესისა და მოქმედი კანონმდებლობის ფარგლებით გაკეთებული. ექსპერტი გიორგი ბესტავაშვილი ამბობს, რომ ზემოთ მოყვანილ ხელშეკრულებებში შესყიდვების დროს დაფიქსირებულ დაბალფასსა და ავტოგასამართ სადგურზე არსებულ მაღალფას შორის სხვაობა კომპანიების ზემოგებაა, ანუ მოსახლეობას საწვავს ხელოვნურად გაზრდილი ფასით აწვდია. სახელმწიფო შესყიდვების დროს სახელმწიფო სტრუქტურებისთვის შეთავაზებულ ფასში ნავთობ კომპანიებს უკვე ჩადებული აქვთ 18-24-იანი მოგება ლიტრ საწვავზე. მაგრამ მიუხედავად ამისა, განსხვავებები სახელმწიფო შესყიდვებსა და საცალოქსელში იმავე დღეს არსებულ ფას შორის 20-25-30 და 55-ამდეც კი მერყეობს. კონკრეტული მაგალითია, შეგვიძლია ავიღოთ სამაგალითად 2012 წლის 11 ივნისს შენგენ საკუთარ სამინისტროს ლუკოილმა მიყიდა საწვავი 53 თეთრით უფრო იაფად, ვიდრე იმ დღეს საცალოქსელში ღირდა 1 ლიტრი იმავე ტიპის საწვავი. შეგვიძლია დავასკვნათ, რომ მომხმარებელი, რომელიც ავტომანქანაში 10 ლიტრ საწვავს ასხავს, 3-4 ლარს კარტელს, ანუ ხელისუფლების გავლენიან პირებს უხდის. ისინი კი ამ გზით თვეში 25, ხოლო წელიწადში 300 მილიონ ლარზე მეტს შოულობენ. ექსპერტებს უჭირთ ახსნან, თუ რატომ არ იაფთება ჩვენთან საწვავი. მაშინ, როცა მისი საერთაშორისო ფასი მცირდება. ან რატომ ღირს საქართველოს გავლით სომხეთში ჩატანილი საწვავი უფრო იაფი, ვიდრე ჩვენთან. Sakartveloshi.